მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ ჯითუჯი და დღეს მე და ფორია შევარდებით ტოპსკინ წერტილი ნეტზე, რომლის რეფერალური ლინკიც არის აღწერაში. ჩავრიცხავთ $100 და რასაც დავაგდებთ, გავიტანთ, მე რაღაცებსაც გაგითამაშებთ, ყურადღებით იყავით. ბექა, როგორ ბრძანდები? ეს შენთვის ახალი საიტი არის. იმედია, кайფეხი გექნება ამ საიტზე და კარგი პროფიტები გექნება. ხო, მეგობრებო. ბოდიში, ერთად გიო სანამ გააგზელებ, აქ გვიტყვირო, ეს საიტი მე მომეწონა, იმიტომ რომ ღია ფერებშია შესრულებული. ყვითელს ტაფილოს ფერში და ეს მე მახარებს. შენ ფერებშია. აკვე მეგობრებო, გეტყვით რომ top G1 არის ჩვენი პრომოკოდი, რომელსაც ახლა გამოვიყენებთ. ჩავრიცხავთ $100, მივიღებთ ზემოდან $40. $40-იანი დანამატია. 40%-იანი დანამატი არის და მე დიმაქვს რომ პროფიტი იქნება. შეიძლება? კი. ნახოთ. ბალანსი გამიჭდეს. ბალანსი არის 1000 ქულა უნდა მქონო და ბიჭო, $1 უდრის 7.14. ესენი $100 დავდონატეთ, $40 დაემა და $140 გვაქვს. კარგი, $60 გვინდა რა. $60-იანი რამე სკინი მაგარი. აპგრეიდები აქაც არის. 5%-იანები ახაც შეგვიძლია. მომწონს, ეს საიტი მომწონს. 5%-იანი ხო არ გამოშოთ ეგრე. ეგრევე ხო. ლინკი არის აღწერაში და შეგიძლია გადახვიდე. აქ რამ საინტერესო მოგეთ უნდა. აა ის გავხსნა? ბაზარია რა, გავხსნა თითო. ყველაფერი გავხსნა თითო მოდი. აი დავა. აუ ეხთათ მანი რო დავამოთ ეგრევე. ეგრევე გავდივართ. ბიტი იქით კალაშა. აუ ესეც მაგარი იყო, ესეც მარა, ესეც not bad. არც ეგარო. პროფიტია. ო, პროფიტია. ოკეი. გავიდე. ყველაფერს ეს ჯეჯერობი თითო თითოს. ეს სპაიდერმენი ხო არ გავხსნათ? 5 ქულა ღირს, ბიჭო? ხო, და 1 ცალი. არა, 1 ცალი. 50. ოპა, ნახე როგორი ხსნება. ბიჭო, ლამაზი ტრიალებს მართლაც ეს თითო, რა ლამა 1 2 3. ბედი, ეხა ლამაზი სკინები და ლამაზი გატა. ლამაზი სკინები არ და. ო, ნახე გიო. კალაშა ვაი. 28 ქულა 28 ქულა 58-ის მაგ 30 გავყიდე ეგ. ვენომი გახსენი, ვენომი მაგის შემდეგ კიდე ეს მეხუთე აი მაგი. ო, ვენომე მიდე. აი შავი ბიჭო, ძალიანია ფიანი ქუთები არის ეს რა არის? რა მაიმუნობა. ბომბის кейსები გინდა თაგე რა ქარს. კარგი. 17 ქულა, რის მაგივრად 32-ის მაგივრად. მოდი შემდეგ. აი შევიჭდა ხა მაიმუნობას. ოი, ბიჭო, ანუ ის ქნათ რა ქვია, სტრაფად ჩავსვათ რა. აა, აქ რაღაცა ბონუსები გვაქვს. ყოველდღიური, ერთი წამია ბა კაირამი და აქ და ერთადერთი, არა, მეორე რაღაცაც ფერადი. 24 ქულა, არა, პროფიტები არ არის. არა. რავი, არ ვიცი, შეიძლება თქვენ გაგიმართლოთ, მაგრამ მოკლედ, მოდი აპგრეიდები ვცადოთ. 200 ქულიანი რაიმე რა. აქ შეიძლება საკმაოდ საინტერესო რაღაცები იყოს. მოდი აი ბალანსით სადოთ. ბალანსი 9%. 9%? იასნა, 200 ქულიანი 9%. აჰა, 9.6. ვა, ნახერანაირად ტრიალებს. ნუ აი აქ უნდა ვთქვა გიო, რომ იმ მეორე საიტის ის მაი დოლურა უფრო მომწონს რა. ოკეი, 13 მოდი. 13 თარსი ციფრი. და იქ უნდა ჩვენთვის იღბლიანი აღმოჩნდეს. და აღმოჩნდა. არა, ბიჭო, არა, ღმერთო. ხო არ მიღოდო. კაი, მოდი ახლა რამე кейსი გავხსნათ. მოდი 10 ცალი გავხსნათ ეს. და ვერ ამკარგე. ეხლა აქ რო ესენი დააგდოს. What the fuck? აი რა, ბიჭო, რა ებიდან გადავა. ვაფშე არ ნახე, ვაფშე. 26, 51 ქულა. 91. ოკეი. ერთი დააგდო ლურჯი ავეპრისა USB მარტო. აა, რამე ცოტა ნორმალური кейსია, ვარჯი. რაია ფიანი кейსებია, ბიჭო. თვითონ кейსი მე რა Xbox-ის და PlayStation-ის 4 ცალი. დავა. ვიღაცამ თანა დააგდო. ნახოთ აბა ეხა. აუ, ჩემი კაი რა. 74. არა, არ გინდა, არა, არ გინდა. ბიჭო, 95 ქულა ღირს რა. ნუ ბაზარი არა, მაგრამ პატარ-პატარა ვითამაშოთ, იქნება რომელიმე кейსში უფრო კარგი რაღაცები აღმოაჩინოთ. რამე, სადმე, რამეჩი. რამე, სადმე, ხო. 27 ქულა. ტრეიდაფები ვცადოთ. ა ტრეიდაფებიც ნახე როგორი არის. აი ესეთი. წავიდა. ის რა დაწერე?
არაფერი რასაც კი იმას 34 ქულა ეხლა ეს კი ბატონო ეგრევე 9 აკ ავტომატურად 9% 9% შენ გენაცვალე მოწოს ეს აუ კაი ძმობას გაფიცე აღო თუ გადახვალ ხოლმე ეგრე არ მაწყობს ეს ახალი კოლექციისა არ ვიცი შეიძლება სუვენირი იყოს ან ძალიან გაფუჭებული 28%-ში წავიდა 58% ცოტა არის აი გრაურა აკ ცუდად გითამაშება რა ბიჭო რა მე დიდი кейსი არა აი ძმო დავალ აი მან რაღაცები ნორმალურები არის რა ცოტა ნორმალური რაღაცაა აკე ხეთ აი მაგალითად ის კალაშნიკოვი ძმაო ყვითელი კალაშნიკოვი კაი აუ გაჩერებული ყავი რა 64 ქულა ე პროფიტი ანუ თავისთავად ამოიღო მიდი აა შეკოლაძე არის ამგვარად ეს აფგრეიდებში და არის აბა ეს თო ავტომარ რა ორნოტარო შენ კაი მოიცადე აბა არ გაყიდა დავი მიდი ეგრე კი მიდი დავი დავ რაბანძიდანა აუ მეღოთოვე ვიძმა ო არა თუ ბანძობა რა ჩააფისა და ვაფშეთ ერთი ბლეიზი კაი იქნებოდა ეხა ჩვენ ჟირო და ბას გადავა აუ მეთქი იქ დანამოდიო 16 ქულა 74-ში საღოლ აბა not bad ერთი წელი წავიდა not bad მაგრამ პოზა ყოვი ძალიან ბანძებია ბიჭო ძალიან დარხეული როგორ გიცი ე ბატონ კარგი და კარგი მეთქი 61 ქულა გაჩერდა კიდე კაი არა უშვებს აქ ხან კარამბიტი გვინდა კალაშნიკოვიც გასწორებდა რომელი აუ კარგი და მართლა თუ გეთამაშება ეს ცუდად მე დუზა უნდა დავაკეთე მეთქი ხო კარგი და მიდი ცოტა მიეცექი და მოიცავ ხალის დავი ამოე დავაი დავაი ეხა რა და აუ მაგარად გამიტყდები უშე ამტარმეთი დააგზარგო ქიხარდა დავაი მიდი პალასაზე იასანა არ გაგვიხარდებოდა აი დავაი პალასაზე არის მაიც აუ ой რა ეს რა თამაშია ეს ამან არის ის მე რო არა 9%-იანები რო ჩემი არის ა დავიდა მიდი 11 დაბალ პროცენტიანები ძმაო დაბალ აი ხა უნდა დააგდოს წესით ვა დავიდა 29% აიხ შეიძლება რომ დავაკეთოს. ბიჭო, აი ცოტა მიაწეკი, ცოტა მიაწეკი. 40 ქო. რამდენი პროცენტი იყო? კაი ძმო. ეს რა. ეს არიძლეო აი მენა, იმენა. ეს რა საშილელებო. 5%. აა, 5%-იანები წופილა, ხე დაფშე. აუ ჩემი კა ეს რა საშინელი ანიმაცია არის აუ ჩემი და 3.8% დავაი გა ნო 1%-ის არ მიდი გააკეთე ეგრე ნო 1% მიდი კი აი მოიცადე რა 1% გეავნები მიდი ძმა იქ 1% გააკეთე და 8 გადაცდება. გეო 1% გააკეთე. და ეხლა დააკეთოს ე. So აი 1%. ნახე რა პატარა. ბიჭო ეს არის პროსტო უნდა და არ გატო აუ დაიღარდა მე. აი ჩემი. რა საკალი. დატოვე 8%. აი 1%.
მერე მთელი როა. ადრენალინი თუ გინდა, აქ უნდა მოვიდე აპგრეიდებში, რა. და 1%-ზე დააყენო და წავიდა. ჩემიკა. წავიდა. აუ. დავაი, მიდი, მოდი, აი შანსი არა დააგდე. აი ამის დედავატირე რა. 1%-ში დააგდო და ვიდეო დაიდება იმენა. მოედი ხო, აი просто ტელეფული წავა. ჩემი. დავაი, 1-2 მცდელობა. აი მოდი სხვა რაღაცა. აა ხო, ბაზარი არა, მაგრამ 2 მცდელობა. აჰა, აი. დავაი. ეს მაიმუნებს ამოვიდა. დავიდა, მედი, აი, აი ნახე ამ სისქე ჯოხია. ჩემი. აი ჩემი. 1%. მხოლოდ და მხოლოდ 1%. Easy. აუ, ჩემი, გადამწალია. მოკლედ, მეგობრებო, აუგი, დიდი ხანია ამ საიტზე არ შემოსულა. ყოველ შემთხვევაში, ერთხე კიდე მინდა როცადო. აა, ოღონდ ცოტა უნდა დავისვენო და მე ვწდი. ეს იყო და ეს დღეს $100 წავაგეთ და რა ვიცი, ლინკზე გადადეთ უბრალოდ, მეგობრებო, აქ რაღაცა ბონუსები არის ხოლმე და რა ვიცი, აუჯეკით, არ ვიცი, შეიძლება რაღაც კარგი იყოს. აა და ასევე ვინც აპირებს ბედის ცდას, გაითვალისწინეთ, რომ ძალიან არის ხმუტაოთ. აა და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ, ჩემი ლინკით გადადეთ და პრომოკოდი არის TOPG1. TOPG1, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ და 40% მეტი გექნებათ. არაფერს ჯობია, რა თქმა უნდა, რა. პრომოკოდის არ გამოყენებით. რავი, როგორ მოგეწონა 1%-იანი აპგრეიდი ფორია? ანუ ზან, ანუ მართლა ემოციური იყო ძალიან ბოლოს, მაგრამ პროსტა რო დაეგდო იქნებოდა. ერთხე ხო დააგდეთ, ბიჭო, აი ოდესმე ხო. ოდესმე ხო დააგდეთ, ბაზარია. მადლობა ყველას და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.